ეს უმნიშვნელოვანი დღეა თითოეული ჩვენთაგანისათვის, მთელი ქვეყნისათვის, რადგან ეს არჩევნები განსაზღვრავს ჩვენი ქვეყნის მომავალს უახლესი 10 წლების განმავლობაში. ამიტომ განსაკუთრებული ყურადღება ჭირდება ამ არჩევნებს, ჩვენი ხალხის და ჩვენი ქვეყნის მობილიზაცია საჭირო იმისათვის, რომ ჩატარდეს სუფთად, გაუყალბებლად. Და მე ვიყავ ეხა უბანზე, დარწმუნებული ვარ, ჩემი ხალხი, ჩემი თანამოქალაქეები აუცილებლად დამიჭერენ მხარს, რადგან ის, ვისაც უყვარს ზუგდიდის, მე აუცილებლად დამიჭერს მხარს, ამაში ღრმად ვარ დარწმუნებულიც.